გამარჯობათ თბილისის გულშემატკივრობა, ამ ვიდეოში მე შევეცდები გადმოცემ როგორ მოუხოდოთ ასეთო კორსა თბილისის მაპით და ესეთი გრაფიკებით. აგრეთვე დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველა გვერდში თქოს თქვენ გარეშე პროექტი წინ არ წავიდოთ. Პირველ რიგში შევდივართ Steam-ზე, რომელიც ყველა gamers უწერია და ვეძებთ Assetto Corsa-ს. გაგვიმართლა, ფასდაკლებაა 5 დოლარად შეგვიძლია ვიყიდოთ Ultimate-ი და ამის შემდეგ ვიწერთ Content Managers. ინსტალაციის დროს Assetto Corsa-ს პაპკას მიუთითებთ აი აქ. Და დღეიდან ჩვენ Assetto Corsa ვსნით Content Manager-ით. Შემდეგ გადავდივართ Setting-ებში და ვაინსტალირებთ Custom Shader Patch-ს. Შეიძლება დაჭirdes რამოდენიმე წუთი. Აწი ჩვენ გვექნება გრაფიკაში ესეთი სხვაობა. Შემდეგ შევდივართ Race Department-ზე. ან ვისაც სრულ და შესაძლებლობა აქვს დამიჯოინდეს Patreon-ზე. Სამაგიეროდ თქვენ გექნებათ მაპის განახლებული ვერსია ერთი კვირით ადრე. Ან გავდივართ რეგისტრაციას Facebook-თან Gmail-ით და search-ში ვეძებთ AC Georgias. ვიწერთ თბილისის maps. ვიღებთ თბილისის maps და ვაგდებთ content manager-ში. Как გამოჩდება საინსტალაციო? Და ვაინსტალირებთ თბილისს. Იმისთვის რომ მანქანები მოძრაობდნენ, შევდივართ ქვევით აღწერაში და ვიწერთ extension-ის ფაილს. Extension-ში არსებულ პაპკას ვაგდებთ Assetto Corsa-ს პაპკაში. გახსოვდეთ, თბილისის enter layout-ი არის online-ისთვის, ხოლო დანარჩენები არის offline traffic-ისთვის. Offline traffic-ის ჩასართავად შევდივართ app-ებში, object inspector-ში, tools, traffic planner. Უთითებთ აქ spawn kind nearby only და დაახლოებით 100-დან 120 მანქანამდე რომ გავდეს თბილისის traffic-ს. როგორ შევიდეთ online-ში? ვეძებთ სახელით server-ს. Და თუ რომელიმე მანქანა გვაკლია, ვაკოპირებთ, წერთ Google-ში და უწერთ Assetto Corsa-ს. წესით უნდა მოგვცეს დაუნლოადის ლინკი. ყველა ამ ავტომობილების მოდების დაყენების შემდეგ შეგვეძლება შევუერთდეთ სერვერს. როგორ შევიდეთ online-ში, ისე რომ CPU ოკუპანსი არ მოგიგდოს. General patch setting-ებში უნდა დავაყენოთ ყველაფერი, აი ესე. ან აღწერაში იქნება ლინკი და პირდაპირ ლინკის მეშვეობით შეგიძლიათ დააყენოთ ეს setting-ები. თუ გინდა უკეთესი გრაფიკები, პირველ რიგში უნდა ჩავწეროთ სოლ. რათა შეგვეძლოს ამინდების და დროის შეცვლა. ვიწერთ სოლის zip-ს, რომელიც ქვევით არის აღწერაში. ხსნით Assetto Corsa-ს პაპკას. Assetto Corsa და ხსნით სოლის zip-ს. რაც არის სოლის აი ამ პაპკაში მოთავსებული, ყველაფერს ვიღებთ და ვაკოპირებთ Assetto Corsa-ს პაპკაში. გადავდივართ setting-ებში. Weather fix-ში და ვამოწმებთ, რომ დაყენებული იყოს სოლი. შემდეგ გადავდივართ app-ებში და solis ყველა settings უნიშნავთ ბიჭკას. მოგესწრებათ, Assetto Corsa-ს აქვს ძალიან ბევრი setting-ები და შეგიძლიათ ყველაფერი თქვენს გემოზე დააყენოს. მათ შორის მე მაქვს კამერა შეცვლილი
Da, tu mogeți ჩემი კამერა, შეგიძლიათ შეხვიდეთ Race Departmentze და გადმოწეროთ დინაკამი. Ვაყენებთ იგივენაირად, როგორც სხვა მოდებს. Უბრალოდ ვაგდებთ Content Manager-ში და ვაძლევთ ინსტალაციას. Შემდეგ შევდივართ Custom Shader Patch-ში და Chase კამერაში. Და ვაყენებთ აქ დინაკამს. Ასეთ კურსას აქვს კიდევ უამრავი მოდი, მაგალითად M speedometris, რომელიც შეგიძლიათ მარტივად დააყენოთ. Და კიდევ ორი მოდი, რომელიც გრაფიკას საგრძნობლად ცვლის, არის პიური, რომელიც ცვლის აი ღრუბლებს და არის კიდევ PP ფილტრები. Მაგალითისთვის სხვადასხვა ტიპის გრაფიკები შეგიძლიათ მიიღოთ თქვენი გემოვნების მიხედვით. Როგორც ხედავთ, დავდივარ ჯოისტიკით, რაც არის Redbird-ის დამსახურება. Link-ი იქნება ქვევით აღწერაში. ვისაც გნებავთ ჯოისტიკით, ესე მარტივად მარტივად მანქანა და იკაიფოთ როგორც Forza-ში, Karik-ში, აგრეთვე უკვე Assetto Corsa-ში, გაუყევით ვიდეოს. Მადლობა, წარმატებით.